მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით. დღეს მინდა გასწავლოთ ჯგუფ ვია 75-ის სიმღერა ენძელა, რომელსაც ასრულებს ბესო კალანდაძე. სიმღერა არის ვაჟა დურგლიშვილის. მაშ ასე დავიწყოთ. პირველ რიგში განახებთ ინტროს აკორდებს. ეს არის ფა მაჟორი, ანუ ეს აკორდია, ამად აქეთ აღებული მერველადში, ბარე ხუთსიმიანი და მეათეში მეორე, მესამე და მეოთხე. ნუ მე ასეთ პოზიციაში ვიღებ და მეხუთე და. ნახეთ, მეხუთე და. მერე DM7. მეხუთე ლადში ხუთსიმიანი ბარე, მეექვსეში მეორე და მეშვიდეში მეოთხე. DM7. მერე ჟ7. მესამე ლადში არის ექვსიმიანი ბარე და ვიღებთ მეხუთე ლადში მეხუთე სიმს. ჯერ ინტროს აკორდები. F, მერე DM7. J7. მერე C7. C7 არის ხუთსიმიანი ბარე მესამეში და მეხუთეში მეორე და მეოთხე. მერე ესეთი სვლა არის. გადასვლა მეხუთე ლადში მეექვსე სიმი და მერე ნოტი დო მესამე ლადში მეხუთე სიმზე. ესეთი გადასვლა. მერე DM7. მერე AM7, როგორც ჟ7 ავიღეთ მესამეში, ამად მეხუთეში ვიღებთ ამას. მერე ისევ ჟ7. მერე C7 და ბოლოში არის ესეთი ჩამოსვლა. ნახეთ. ანუ ამას ვაკეთებთ, ნეკას ვამატებთ, მერე შუათითი მეორეზე ავუშვით მეორეც. თუ გინდათ ჩაბო. და გამოვიდა ესეთი რაღაცა. და იწყება ისევ F-დან სიმღერა. ნახეთ, უკვე ფა მაჟორი. იებია თუ მერე DM7 თოლია მერე ჟ7 მე რომ მზის შუქი მომფინა და ისევ ეს, ანუ C7-ია. ეს სვლა არის, ნახეთ. იებია თუ თოლია მე რომ მზის შუქი მომფინა. ამას ვაკეთებთ ისევ. მერე AM7 მე სიყვარული მეგონა DM7 მერე ჟ7 თურმე სიზმარი მერე C7 ყოფილა მერე AM7 ორა იმედით გელოდი უკვე არის DM7 გელოდი მერე ჟ7 ვინ მომიშუშებს მერე C7 იარებს მერე ფა მეგონა მერე რე დიეზი. ნახეთ ფა მაჟორი მერე რე დიეზი მეექვსე ლადში იგივე პოზიციით მერე რე მაჟორი ანუ მეგონა შენ მიმღეროდი მერე ჟ7 თურმე ძელა მერე C7 შრიალებს მერე F შრიალებს მერე DM7 შრიალებს მერე ბ ბემოლი თურმე ძელა პირველადში ხუთსიმიანი ბარე, კარგად რო გამოჩნდეს. ხუთსიმიანი ბარე და მესამეში მეორე, მესამე და მეოთხე. ან ესე აიღეთ, ან ეს მე ესე ვიღებ. შრიალებს თურმე ძელა შრიალებს. C7, მერე ისევ ფა. შრიალებს. მერე F მეიჯი. თუ გინდათ ესე აიღეთ, თუ გინდათ ფა აიღეთ. ეს ჯობია უფრო F მეიჯი. F მეიჯი არის პირველში მეორე სიმი. მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეხუთე, ნუ ფას თუ აქედან ესე გააკეთებთ, გაიქნება მეექვსე სიმს პირველად. მერე AM7 და ნოტის სოლი დამატებული მესამე ლადში, პირველ სიმზე, ანუ პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე და მესამეში პირველი მეხუთედან. მერე არის სი ბემოლ მეიჯი. ეს არის პირველ ლადში მეხუთე სიმი, მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეორე. და უკრავთ AM4 სიმს. მერე C არის პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე და მესამეში მეხუთე. ისევ F მეიჯი, ორჯერ არის ეს. მერე AM7. მერე ისევ F სი ბემოლ მეიჯი. მერე C. მერე ისევ თავიდან, ოღონდ მეორე სტროფი იწყება უკვე. არ მიცხად არასდროს ნადრა სურვილი ოცნება. მერე AM7. ვარსკვლავი წყდება ვარსკვლავებს, ცას ჩემი ბედიც მოსწყდება. AM7. სადა ხარ, სად მოგზაურო, გარდაგარ სად გიქროლია. მერე F, აქ რომ, მერე რე დიეზი მოპრინდი, მერე რე მაჟორი ხმაურო. მერე ჟ7, შენი ფეხის ხმა მგონია. C7, მერე F მგონია, მერე დ მგონია, მერე სი ბემოლი, შენი ფეხის ხმა მგონია. C7 მგონია. და ეფზე ვამთავრებთ ისე. მეტი არანაირი ცვლილება არ აგვაქვს, მხოლოდ ეს არის. მინდა გთხოვოთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ YouTube-ზე ზარეს ღილაკი და დაწერეთ თხოვნები. მომავალ შეხვედრამდე.